საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე მართლმადიდებლური ეკლესიის დელეგაციასთან ერთად დღეს საფრანგეთში გაემგზავრა. პატრიარქი საფრანგეთში ქართული კულტურის დღეებს დაესწრება. პატრიარქთან ერთად გაემგზავრა პაატა ბურჭულაძეც, რომელიც 18 მაისს პარიზში დაგეგმილ კონცერტზე პატრიარქის საგალობელს შეასრულებს. წმინდარს, ასე ქვია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საგალობელს, რომელიც 18 მაისს პარიზში საკონცერტო დარბაზ სალფრეიელში უნდა შესრულდეს. პარიზში გაემგზავრა პაატა ბურჭულაძეც. მან კონცერტზე სხვა ქართველ მომღერლებთან ერთად პატრიარქის ნაწარმოებები უნდა შეასრულოს. მივიდივარ ძალიან დიდი განწყობით, ფონდიავნანა, ბედნიერია, რომ გვაქვს საშუალება პირველებმა გავიტანოთ პატრიარქის ნაწარმოები საზოგადოებრივ. კონცერტიდან შესული თანხით პაატა ბურჭულაძის ფონდი იავნანა ბინის გასაღებს კიდევ ერთ ქართულ ოჯახს გადასცემს. გამგზავრებამდე ერთი დღით ადრე მომღერალი ბიძინა ივანიშვილს შეხვდა. ჩვენ ჩავდივართ ყველანდი, ერთი 200 კაცი ჩავდივართ, აი ბატონო ბიძინას დამსახურება, დიდი მადლობა. 200 ადამიანი მივდივართ იქ, შემსრულებელი გუნდი, ორკესტრი, საპატიოს გუნდი და შემსრულებლები. საფრანგეთის ვიზიტის ფარგლებში პატრიარქი ლევილის ქართულსა სასაფლაოზეც მივა. შეხვდება ქართულ სათვისტომოს და იუნესკოს წარმომადგენლებს. პატრიარქი იქ დააყენებს საკითხს ქართული ძეგლების შესახებ, რომლებიც დღეს აფხაზეთის და სამაჩაბლოს ტერიტორიაზეა და სადაც ჩვენ იურისდიქცია არ ვრცელდება, რადგანაც ხშირად გვესმის ჩვენ ინფორმაციები მოდის აი ამ ძეგლების დაზიანების თაობაზე. ფრანგული მხარის ინიციატივით პატრიარქის ნაწარმოებები საფრანგეთში წიგნად გამოიცემა. ქართული დელეგაცია თბილისში 4 დღეში დაბრუნდება.